მაღლაფერიძესთან ერთად. კვლავ მოგესალმებით, დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი მოსმენა შესაძლებელია მთელ საქართველოში. ნახვის შესაძლებლობა კი გაქვთ პლატფორმებზე იმედი ჯი, მაი ვიდეო ჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე, სადაც პირდაპირ ეთერში მიმდინარეობს გადაცემის ვიდეო სტრიმი. დღეს ჩვენ საკმაოდ საინტერესო თემაზე გვიწევს თქვენი ყურადღების შეჩერება. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრისა და მე-20 საუკუნის დასაწყისის საგანმანათლებლო დაწესებულებებზე და მათ არქიტექტურაზე ვისაუბრებთ თბილისში, რა ინფორმაციას გვაწვდის არქივში დაცული მასალები და რა პერიოდის შენობების შესახებ გვიწევს საუბარი. ამას გავარკვევთ სტუმართან ერთად, რომელიც იგნთან ერთად არის დღეს ჩვენთან. ჩვენი სტუმარია თამთა შონვაძე, საქართველოს იუსტიციის, სამინისტროს, ეროვნული არქივის, სამეცნიერო განყოფილების თანამშრომელი. მოგესალმებით თამთა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მინდა რომ ჩვენ ამ აყურებელმა ნახოს ის ნამუშევარი, რომელიც უკვე წიგნის სახით არის და შესაბამისად შეუძლია ფართო საზოგადოებას, დაინტერესებულ ადამიანებს თვალი გადაავლონ და ნახონ უკვე ვიზუალურადაც რა ტიპის შენობა ნაგებობებია საუბარი. საუბარი კი დავიწყოთ იმით, თუ რა ინფორმაცია ინახება არქივში თბილისის საგანმანათლებლო შენობების შესახებ, რომ ერთგვარად შეგვექმნა შთაბეჭდილება, რას ეხება თავად წიგნი და ალბათ ის ინფორმაცია, რომელიც გარკვეული დროის განმავლობაში დამუშავდა და რომელიც შემდეგ მოხდა ამ წიგნში. დავიწყოთ თბილისში არსებული შენობების, ასე ვთქვათ, აღწერა, რომ შეგვექვნას ასევე ვიზუალური შესაძლებლობა დავინახოთ ეს ყველაფერი. საუბარია კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 19 საუკუნის მეორე ნახევარზე და 20 საუკუნის დასაწყისზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა აღნიშნული წიგნი, რომელიც საქართველოს ეროვნულ არქივის მასალაზე დაყრდნობით და შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით დაიბეჭდა. და რა თქმა უნდა, ამ წიგში ყველა სასწავლებელი ვერ შევიდა. 19 საუკუნის მეორე ნახევრისა და 20 საუკუნის დასაწყისის, რაც კი თბილისში არსებობდა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ამ სასწავლებლების, ეს არის გიმნაზიები, პროგიმნაზიები, სხვადასხვა პროფილის სასწავლებლები, ინსტიტუტები და ასე შემდეგ, და მხოლოდ ერთი ნაწილი თუ შეიძლება ითქვას მოხვდა ამ აღნიშნულ ალბომში. მაგრამ სანამ თქვათ გადავიდოდეთ თვითონ საგანმანათლებლო დაწესებულებების შენობებზე, მინდა მცირე თქვათ შესავალი გავუკეთო აღნიშნულ პერიოდს, იმიტომ რომ ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან თბილისი უკვე გახლავთ ამიერკავკასიის, თუ შეიძლება ითქვას, დედაქალაქი, როგორც საგანმანათლებლო, კულტურული, ადმინისტრაციული, ეკონომიკური თუ პოლიტიკური თვალსაზრისით, სადაც თბილისი უკვე ვითარდება, თქვათ, ის შუა საუკუნეობრივი წვრილი ვიწრო ქუჩების ურბანული ქსოვილით გამორჩეული ქალაქი იღებს უკვე ევროპულ სახეს. იმიტომ რომ ქალაქი იზრდება, ემატება ახალი უბნები, როგორიც არის გარეთუბანი და კუკია. გარეთუბანი, რომ წარმოვიდგინოთ, მოიცავს თავისუფლების მოედნიდან რუსთაველის გამზირს თითქმის დღევანდელ ფილარმონიამდე, ესე რომ წარმოვიდგინოთ, და კუკია, რომელიც დღევანდელი დავით აღმაშენებლის გამზირს მოიცავს. და სწორედ აი ამ ორ უბანში ხდება უკვე ისეთი საზოგადოებრივი თუ სახაზინო და კომერციული დაწესებულებების და შენობების მშენებლობა, სადაც ძალიან დიდ ადგილს იკავებს სწორედ საგანმანათლებლო დაწესებულებები. თავდაპირველად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი მე-19 საუკუნის დასაწყისში საგანმანათლებლო დაწესებულება, როგორც დღევანდელი თანამედროვე გაგებით, არ არსებობდა და ის პანსიონები, პროგიმნაზიები თუ სხვადასხვა სასწავლებლები იხსნებოდა შეძლებული თბილისელი მოქალაქის საცხოვრებელში. მაგრამ ეს საცხოვრებელი უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, კარგი ადგილმდებარეობით გამორჩეული, რომ ვთქვათ, მისასვლელად შედარებით მარტივი ყოფილიყო და უნდა ყოფილიყო მოცულობითი, რომ დაეკმაყოფილებინა სასწავლებელი ლის ასე თუ ის მოთხოვნა, სადაც განთავსდებოდა საკლასო ოთახები და სასწავლებლისთვის აუცილებელი სათავსოები.
და შემდეგ უკვე აი თქვა 1830 წლიდან ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება სასწავლებლისთვის სპეციალური შენობების მშენებლობა. კეთილი. თქვენ აღნიშნეთ ის რომ ამ პერიოდში ამიერკავკასიის ფაქტობრივად დედაქალაქია თბილისი, ჩვენ ახლა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ, მაშინ როდესაც გაიცა უკვე რეკომენდაცია ჩვენი წევრობის ევროპაში, ევრო ინტეგრაციაში, ევროკავშირში და მაგცნერად ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ კიდევ ერთხელ დაუმტკიცოთ სამოქალაქო საზოგადოებას, სოფლიო ცივილიზაციას, რომ დიახ ჩვენი ადგილი ყოველთვის იყო აქ ევროპაში და მე ვფიქრობ რომ არქიტექტურის ნაწილში ეს ასევე თავის თქვა ასახვას პოვებდა. Თუ შეგვიძლია თქვა და ვივარაუდოთ რომ ის შენობა ნაგებობები რომლებიც მაშინ იქნებოდა ასეთი მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო კერებისთვის ზუსტადაც არის ევროპული და დაახლოებით იგივე ხელწერა, იგივე სტილი, ასე ვთქვათ, ხდება იმ დიდ ქალაქებში, რომელთა ლიდერებიც ახლა, ასე ვთქვათ, ჩვენს გვერდით არიან ამ მნიშვნელოვან პროცესში. რა იერსახი აქვს თბილისში არსებულ შენობა ნაგებობებს, ისეთი, რაც, ვთქვათ, მსგავსების ნაწილშიც არის და ასევე ის, რითაც არის თვითმყოფადი, გამორჩეული, რაღაცა განსაკუთრებული, ვთქვათ. დიახ, ას შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ მაშინ რუსეთის იმპერიის ნაწილი ვართ უკვე, ამიტომ სწორედ რუსეთის გზით შემოდის ევროპაში გავრცელებული სხვადასხვა არქიტექტურული მხატვრული სტილები თბილისში, საქართველოში, რომლის მიხედვითაც უკვე შენდება ეს საზოგადოებრივი კულტურული საგანმანათლებლო დაწესებულებები. თვითონ მშენებლობის ხასიათიც იცვლება, თბილისი იღებს უკვე ევროპულ სახეს, ქუჩები უკვე რეგულარული და გეგმარებით ხდება, შენობები გეგმის გარეშე აღარ შენდება, ჩდება საზოგადოებრივი სივრცეები, სკვერები, კეთილმოწყობილი ბაღები და ასე შემდეგ, რომელზედაც აი მშენებლობაზეც და თვითონ ქალაქის განაშენიანებაზეც მუშაობენ ევროპელი, ძირითადად გერმანელი არქიტექტორები, რომლებიც სწორედ ქმნიან თბილისის იმ მხატვრულ სახეს, რომელსაც ახლა ჩვენ ძველი თბილისის სახით ვუყურებთ. და სადაც აი სწორედ ამ საგანმანათლებლო დაწესებულებებს ძალიან დიდი მნიშვნელობა უჭირავს თვითონ როგორც ქალაქ განაშენიანებაში, ისე მისი მხატვრული სახის ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება თვითონ ეროვნულ არქივში დაცული მასალის მიხედვით იქნება ეს დოკუმენტები, პირადი მიმოწერა, ოფიციალური თქვა ოქმები, ხელშეკრულებები არქიტექტორსა და ქალაქს შორის, დამკვეთსა და თქვა სამშენებლო კომიტეტს შორის და ასე შემდეგ, სადაც ძალიან ესე მკაცრად კონტროლდებოდა თვითონ მშენებლობის ხარისხი, მასალა, რომლის თქვათ შენობის არქიტექტურული სახის ჩამოყალიბებაში ძალიან ბევრს მუშაობდნენ, ირჩეოდა სპეციალური ადგილები და სწორედ იმ უბნებში კონკრეტულად, რომელიც ჩვენ ცოტა ხნის წინ ვახსენეთ, ეს გარეთ უბნის და კუკიის მიდამოებში, სადაც ჩვენი თუ შეიძლება ითქვას საგანმანათლებლო დაწესებულებები იდებენ ბინას. აი ამ პროექტების შესახებაც რო ვისაუბრო, თქვათ, არქიტექტურული კუთხით ისინ გავდნენ ერთმანეთს თუ განსხვავებულები იყვნენ, რამდენად შესაძლებელი იყო რომ ეს ხელწერა გეგზნო შიგნით, თქვათ, ვაშთა თუ ქალთა სასწავლებელი იყო, ასევე როგორ შეგვე ზო გაგვერჩია ის, ვთქვათ, კონკრეტული შეძლებული, ვთქვათ, ადამიანების საცხოვრებელი სახლებისგან. კი ბატონო, თვითონ როგორც ვახსენეთ, ანუ შემოდის თბილისში ის არქიტექტურული მხატვრული სახე სტილები, როგორც იყო ევროპაში გავრცელებული, ეს არის რენესანსული, ბაროკული, ნეოგოთიკური, რა თქმა უნდა, ჩვენი თქვათ თბილისის არქიტექტურასაც თავისი ტრადიცი, მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია ჰქონდა და ამიტომ გარედან შემოსულ აი ამ გავლენას თუ ამ მხატვრულ სტილს აქ ხვდებოდა ადგილობრივი სკოლა, თუ შეიძლება ითქვას, რომელიც შემდეგ ამას ყველაფერს გარდაქმნიდა და თავის თვითმყოფადი სახით წარმოგვიდგებოდა როგორც თბილისური და განუმეორებელი, თუ შეიძლება ითქვას. და რაც შეეხება განსხვავებას
თვითონ ამ დოკუმენტებს როდესაც ვეცნობით, იქ თქვა დიტყურადღებას აქცევენ უკვე როდესაც აშენებენ საგანმანათლებლო დაწესებულებას, რომელიც განსხვავდებოდა თავისი იერსახით, პირველ რიგში მასშტაბით და შიდა თქვა გეგმარებით. აი პომპეზურობის ნაწილში თუ იყო განსხვავება. ნაწილშიც შეიძლება ითქვას, კი ფასადების გადაწყვეტა, შეიძლება გარეგნული სახე და პირველ რიგში ეს განპირობებული იყო თქვა იმ საკლასო კლასების რაოდენობის მიხედვით, რომელიც თქვა ჭირდებოდა სასწავლებელს, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა, როდესაც სასწავლებელი განთავსებული იყო მოქალაქის კერძო სახლში, რომელსაც სასწავლებლის სამეურვეო საბჭო იღებდა დროებით იჯარით მოქალაქისგან, მაგრამ ამავდროულად სამეურვეო საბჭო თავიდანვე სასწავლებლის სასწავლებლის ჩამოყალიბებისთანავე იწყებდა ზრუნვას სპეციალური შენობის მშენებლობისთვის და აქ უკვე ყურადღება უნდა მიექციათ, რა თქმა უნდა, თქვათ, იქ ზუსტად არის გათვლილი რამდენი სასწავლო ოთახი, შემდეგ ადმინისტრაციული ნაწილი სად უნდა განთავსებულიყო, როგორი განათება უნდა ყოფილიყო, ვენტილაცია, სტანდარტი ჯერ კიდევ მაშინ არსებობდა. მკაცრად კონტროლდებოდა, იმიტომ რომ ამისი კარგი მაგალითია, მაგალითად ეს ნახაზები სხვათა შორის ამ ციგნში გვხვდებათ და შეგიძლიათ ნახოთ, როგორი საინტერესოა ასნერეთ ეს ყველაფერი. ეს მასალა ყველა არის დაცული, როგორც ხდება. ეს არის საქართველოს ეროვნულ არქივში, დიახ, დაცული, აქ არის პროექტები, ნახაზები, ფოტოები და ძალიან დიდი, ვთქვათ, დოკუმენტური მასალა, რომელიც ყველაფერ ამაზე ძალიან დიდ წარმოდგენას გვიქმნის და არა მარტო კონკრეტულ სასწავლებელზე, ვთქვათ, არამედ, ვთქვათ, არქიტექტორზე, ქალაქშენებლობაზე, ქალაქში მიმდინარე სოციალურ, ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ, კულტურულ კუთხის მხრივაც. ანუ პრო მასშტაბური შენობა რომელია დღეს და ასევე მინდა რომ ვისაუბროთ რა ბედი ეწია დროთა განმავლობაში ამ შენობებს. დღეს ეს შენობები ისევ არსებობს და ვთქვათ რა არის განთავსებული კონკრეტული მაგალითებით რომ მარტივად ახსაქმელი იყოს ჩვენი მსვენელისთვის. დიახ, ნაწილი არსებობს ნამდვილად და ეს თვითონ ჩვენი კვლევის ნაწილიც იყო, იმიტომ რომ როდესაც ვთქვათ არქივში ვპოულობდით ნახას, შემდეგ უკვე ცოცხალ ქალაქში ესე ვთქვათ გავდიოდი ვეცდი. არ გიჭირდათ იდენტიფიცირება ესე. ცოტა მიჭირდა, კი, მე ვითვლიდი რამდენსა სარკმელი შეეფერება ის არის ეს არ. ანუ ძალიან დიდი ჩანაწერები კვლევა და შედარებითი შედარება ჭირდებოდა ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა დიდი რაოდენობა ამ სასწავლებლების შემონახულია. მაგალითად ვაშთა პირველი გიმნაზია, რომელიც დღეს დგას რუსთაველის გამზირზე და იგივე ფუნქციით გამოირჩევა და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თავდაპირველად აგებული შენობა ინარჩუნებს თავის ფუნქციას ბოლომდე. ასე იყო მაგალითად ქალთა მესამე გიმნაზიაც, რომელიც დღეს მეექვსე საავტორო სკოლა ლადო ასათიანის ქუჩაზე. რამოდენიმე ვთქვათ სასწავლებელი იცვლის ფუნქციას, როგორც არის ვაშთა მეორე გიმნაზია, რომელიც როდესაც აშენდა პრესა თუ დოკუმენტური მასალა გვეუბნება, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გამართული სასწავლებელი სასწავლო დაწესებულება იმ პერიოდისთვის. იქ დღეს ეს არის დიმიტრი უზნაძის ქუჩაზე, დღეს განათლების სამინისტრო არის განთავსებული ამ შენობაში. ასევე ამიერკავკასიის ქალთა ინსტიტუტი. აქ მე შევხვდა რომ გარკვეული საავადმყოფოებიც. დიახ, ეს არის სასულიერო მართლმადიდებლური სასულიერო სემინარია, რომელიც შემდეგ მეცხრე საავადმყოფო ყოფილი მეცხრე საავადმყოფო შენობა, რომელიც ალექსანდრე როგოისკის მიერ იქნა აშენებული 20 საუკუნის პირველ 10 წლეულში და თავისი ვთქვათ პომპეზური სახით დღესაც დიტყურადღებას იქცევს, მიუხედავად იმისა, რომ იმ უბნის ანუ კონკრეტულად ვაკის განაშენიანება მთლიანად შეცვლილია. მაგრამ იმ დროისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არქიტექტურული დომინანტი იყო უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან ერთად, რომელიც ვაკის ჭავჭავაძის დასაწყისში იდგა და მეორე შენობა ვთქვათ ამ უბნის ბოლოში. თამთა პრესტიჟულობის თვალსაზრისით თუ კეთდებოდა აქცენტი, თუ მოიპოვება ამგვარი ცნობები, რომ ვთქვათ, რომელიღაცა სასწავლებელი გაცილებით უფრო პოპულარული იყო და შეგვიძლია რომ ვივარაუდოთ
ვფიქრობდოთ, გარდა იმისა, რომ თქვა, შეიძლება იქ სხვა ხარისხი იყო, სხვა პროცესები მიდიოდა შიგნით, ამის განსაზღვრელი ყოფილიყო მისი ვიზუალური მხარე, არქიტექტურული მხარე, მდებარეობა. მდებარეობა. აი, ამ კუთხით გამახსენდა ყველასთვის კარგად ცნობილი ანასტასია თუმანიშვილის პუბლიცისტის საბავშვო წერილის მოგონებები, რომელიც თავდაპირველად სწავლობდა ფავრის პანსიონში, ეს გახლავთ ქალბატონი, რომელსაც დაარსებული ჰქონდა 1930-იან წლებში კერძო პანსიონი. შემდეგ ანასტასია თუმანიშვილი გადადის სასწავლებლად ამიერკავკასიის ქალთა ინსტიტუტში, რომელიც უკვე ჩიტაძის, დღევანდელი ჩიტაძის მაშინდელი ერმოლოვის ქუჩაზე მდებარეობდა და ანასტასია თუმანიშვილი იხსენებს, რომ ჩემი სწავლის პერიოდში, რომელიც ემთხვევა 1860-იან წლებს, თბილისში არსებობდა მეორე პრესტიჟული სასწავლებელიო, გულისხმობს წმინდა ნინოს სასწავლებელს, რომელიც ამავე ერმოლოვის, დღევანდელი ჩიტაძის ქუჩაზე ქალთა ინსტიტუტის მოპირდაპირე მხარეს მდებარეობდა. თუმცა ჩვენი პედაგოგები და დირექციაო შთაგვაგონებდნენ ჩვენ, რომ ყველაზე პრესტიჟულ სასწავლებელშიო ქალაქისო ჩვენ ვსწავლობდითო. თვითონ თუ შევადარებთ ამ ორ სასწავლებელს, სამწუხაროდ წმინდა ნინოს სასწავლებელი თავდაპირველი სახით აღარ არსებობს და მხოლოდ სავარაუდოდ შეგვიძლია ვთქვათ, სად იდგა ამიერკავკასიის ქალთა ინსტიტუტის შენობა, მართლაც თავისი гранდიოზული, ესე ვთქვათ, მასშტაბით მართლაც იპყრობს ყურადღებას. კეთილი. რამდენი ტიპის და რა ვთქვათ, რაოდენობის მასალის განხილვა დამუშავება მოგიწიათ? საბოლოო ჯამში რამდენ შენობა ნაგებობაზეა საუბარი? ძალიან დიდი მასალა დავამუშავე ამ კონკრეტული წიგნისთვის. დაახლოებით აქ მოყვანილია 300-მდე საქმე ეროვნულ არქივში დაცული, თუმცა გამოყავით 42 სასწავლებელი. იმიტომ რომ ყველა მაინც ერთ ციკში ვერ გაერთიანდებოდა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება სასწავლებლის სახეობებს, როდესაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ქალაქი თბილისი თვითონ იზრდება, მოსახლეობის რაოდენობაც იზრდება, საგანმანათლებლო სფეროზე მოთხოვნა აქედან გამომდინარე, ხო, და იცვლება ასევე ცხოვრების სტილი. ქალაქი განვითარდა, ვითარდება ინდუსტრია, მრეწველობა, სოფლის მეურნეობა და ყველაფერი ეს ითხოვდა უკვე კვალიფიციურ მუშახელს. აქედან გამომდინარე თბილისში ვითარდება სამეწარმეო საქმე, რომელიც ძირითადად აქ ცხოვრებ უცხოელებზე და გერმანელებზე იყო დიდი წილი. და იზრდება სასწავლებლის პროფილიც, იმიტომ რომ ვთქვათ, დიახ, ამ პერიოდში მაგალითად არის სასოფლო სამეურნეო, სამეწარმეო, რეალური სასწავლებელი, კომერციული, სავაჭრო და ანუ ყველა მუსიკალური და ყველა ის ვთქვათ სფერო, რომელიც ვთქვათ, რომელსაც ითხოვდა იმ პერიოდში. ძალიან ცოტა დრო გჭირდება, მინდა რომ მაქსიმალურად მოვაზროთ, ხდება თუ არა ისეთი შენობა ნაგებობები, რომელიც ვთქვათ მაშინ კონკრეტულ ადამიანს და მის დაკვეთას, ასე ვთქვათ, ექვემდებარება, ანუ ადამიანი აშენებს მას და უზრუნველყოფს ფინანსურად, ასეთი შემთხვევები თუ არის, ვთქვათ, რომ კერძო ადამიანები ფიგურირებენ? იყვნენ ასეთი ქალაქის მთავრები, მატინოვი, მათიაშვილი და ჩერქეზიშვილი, რომლებიც სხვადასხვა დროს იყვნენ თბილისის ქალაქის თავები და სწორედ მათი შემოწირულობით, მათი ანდერძით ხდება შემდეგ გარდაცვალების შემდეგ სკოლების, საქალაქო სკოლების მშენებლობა და ამის მაგალითებიც არის, ისევე როგორც თქვათ სტიპენდიები, რომელსაც შეძლებული მოქალაქეები თქვათ წირავდნენ სასწავლებელს ან მოწაფეს გაჭირვებაში მყოფს ან აგზავნიდნენ საზღვარგარეთ უკვე სასწავლებლად. კეთილი, დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. ფიქრობ, საინტერესო ინფორმაცია ამ წიგნში თავმოყრილი, ფართო აუდიტორია შეუძლია ამ წიგნის თქვათ მოძიება? დიახ, შეგვიძლია ბიბლიოთეკაში და ეროვნული არქივის ვებგვერდზეც ელექტრონული ვერსია დევს. ძალიან კარგი. შევახსენოთ ჩვენს სცენას და მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო თამთა შონვაძე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების თანამშრომელი და ჩვენ საუბრობდით 19 საუკუნის მეორე ნახევრისა და 20 საუკუნის დასაწყისის საგანმანათლებლო დაწესებულებებზე და მათ არქიტექტურაზე თბილისში.
როგორც მივხვდით, საკმაოდ საინტერესო მასალა არქივში დაცული, რომელიც ამ პერიოდის შენობებს ეხება და სწორედ ეს მასალა, ეს არქივო დოკუმენტაცია გაცოცხლდა და თავი მოიყარა ამ ციკლში, ასე რომ თუ დაინტერესდით, სიამოვნებით შეგიძლიათ რომ გადაავლოთ თვალი და გაიგოთ კიდე უფრო მეტი იმ ქალაქზე, სადაც ცხოვრობთ. მადლობა ყურადღებისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად.